ადამიანის ყველაზე დიდი შეცდომა არის, რომ ის აუფასურებს ყველაფერს. ყველა თავის მიღწევას, ყველა თავის ოცნებას. ოდესღაც კანკალებდა აი ესეთ ხედზე და ეხლა კიდე აი ესეთი თვალებით უყურებს. სულ გახსოვდეს ეს, რომ ტვინი ყველაფერს აუფასურებს და მუდმივად იყავი მადლიერი იმისა, რაც გაქვს. ზუსტად მადლიერება გეხმარება იმაში, რომ აი ეს ოცნება, რაც მე ამიხდა, არ გავაუფასურო, როგორც, ნუ, რავი, შეიძლება არც შეამჩნიო, გაუცნობიერებლად მოხდეს შეიძლება და ამის გამო ძალიან შეგეტყოს ხასიათზე, შეგეტყოს მიღწევებზე. არასდროს არ დაგავიწყდეს თუ რამდენს მიაღწიე. ყოველთვის ჩაიწერე, ყოველთვის შეახსენე თავს და მერე ნახავ, მადლიერება რო წამოვა, ნუ თუ ამდენს მივაღწიე და შემეძლია უფრო მეტი და მეტი გავაკეთო. ამიტომაც ნუ აუფასურებ საკუთარ მიღწევებს. დამიჯერე, ეს ყველაფერი ოდესღაც იყო ასევე ჩემი ოცნება. ინდოეთის ოკეანის ნახვა, ტაილანდის ნახვა, კუნძულზე ცხოვრება, მოპედის ტარება ულამაზეს ხედებზე. ამიტომაც ნუ გავიწყდება თუ რამდენს მიაღწიე.